მშვიდობის ფაქტები ერთნაირი ხელწერით გასული ღამის განმავლობაში თბილისში ვაკეში რამდენიმე შემთხვევა მოხდა. აქედან ორი თავად შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა კიდევ ოთხი ფაქტის შესახებ ფორმულას წყარო უყვება. სამიზნე გახდა მაღაზიები, კაფეები, ჰიპერმარკეტები. წაღებულია ათასობით ლარი. არსებობს ვიდეო მასალაც, როგორ შეაღწია სავარაუდოდ არასრულწლოვანთა ჯგუფმა უკანონოდ ობიექტების სავაჭრო სივრცეში. რატი წვერავა იკვლევდა დანაშაულის დეტალებს და გაეცნო მონიტორინგის კამერების ჩანაწერებსაც. Да, ყველაზე საინტერესოა ის გარემოება, რომ ყველა ობიექტს, რომელიც გასული ღამის განმავლობაში გაქურდეს ვაკის რაიონში, იცავდა კერძო დაცვის კომპანია. შესაბამისი შეტყობინების საფუძველზე ისინი რამდენიმე წუთში მივიდნენ ობიექტებთან, თუმცა ადგილზე აღარავინ დახვდათ. არასრულწლოვანმა მძარცველებმა რამდენიმე წამში მოახერხეს ჯერ შენობებში შესვლა, შემდეგ კი ობიექტებიდან რამდენიმე ათასი ლარის გამოტანა. Сатвалтвало камеребит гадагебули кадреби сасмелебис магазиис курдоба сасахавс. Арасултлованта даджгупеба мовакеши мдебаре объекти шуагамес гакурда. Формулас миер мопоебул кадребши каргат чанс ро мозардеби карис гагеба специалури инструментит стилобен. Самкацианма криминалурма даджгупебам кари саболоот шиангрия да зустат 11 цамши магазиидан 2000 ларзе метис цагеба моахерха. Საკმაოდ ესეთი გამოცდილი დაჯგუფება ჩანს ეს ადამიანების, იმიტომ რომ 11 წამში მოახდინეს ობიექტის გატეხვა ძალიან მარტივად, შემდგომ შემოიჭნენ, პირდაპირი ცოდნენ, სადუნა წასულიყვნენ, არანაირ ნივთს არ მიკარებიან და არც პროდუქციას, პირდაპირ გაიქცნენ საოროში და სრულად რაც იყო ნავაჭრი, ახალი წლის პერიოდი იყო და მთლიანად წაიღეს სრული ნავაჭრი. ძალიან ხშირია ესეთი ფაქტი, სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შობიან, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან არა სულწლოვანთა დაჯგუფებები და სავარაუდოდ ვიღაცის პატრონაჟის ქვეშ არიან. Премьер Алко, ერთადერთი ობიექტი არ არის, რომელიც გასულ ღამეს ვაკეში გაქურდეს. Имаве დაჯგუფებამ სასმელების მაღაზიის გაქურდვიდან მალევე კაფეც გაძარცვა. Абашиძის ქუჩაზე მდებარე კაფე ნამუდან მოზარდებმა 500 ლარის წაღება მოახერხეს. Схема აქაც იდენტურია. Арасрузлонებს საკეტის გატეხვა არ გაჭირვებიათ. Кафестан დაჯგუფების გამოჩენიდან 40 წამში ობიექტი უკვე გაქურდულია. Ძარცველები ადგილიდან გარბიან. Როგორც ჩვენი კამერები აფიქსირებს, სამი ადამიანი მოდის, აი უმარტივესად თითქოს გასაღები აქვს, აღებენ კარს, შემოდიან, მიემართებიან პირდაპირ სადაც სალაროს ლოგიკურად სალაროში ფული უნდა იყოს, აღებენ უჯრას, სადაც სამწუხაროდ დატოვილი ჰქონდა 515 ლარი, რომელიც აიღეს მან და გამოდიან. ამას აკეთებენ 45 წამში. ჩვენ დაცვაც ყავს ალგანი, რომელიც ძალიან სტრაფად მოდის, მაგრამ ნუ არა 40 წამში. შესაბამისად უკვე გვიანი იყო რომ მოვიდნენ და მათი დაჭერა ვერ მოხერხდა. Наму кафес мфлобели ყვება რომ ბოლო 6 თვეში ობიექტი ამ დაჯგუფებამ უკვე მეორედ გაძარცვა, თუმცა არასრულწლოვნებს არაკავებენ. ფორმულას ინფორმაციით გასულ ღამეს თვლიან ჯამში ვაკის რაიონში 6 ობიექტი გაქურდეს. მათ შორისაა ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე ჰიპერმარკეტების ქსელი აგროხაბი. ძარცვის დეტალებზე კამერების წინ თანამშრომლები არსაუბრობენ. არის არაფერი არ უთქვია. გამთენისას ისე დაკეტილი იქნებოდა. მე არ ვიყავი, მე უკვე გვიან მოვიდი. Да, არავის არაფერი არ უთქვა. არავის არაფერი არ უთქვა. Арасуцонების ჯგუფი იყო შესული როგორც ვერ გესმე ხო გითხარი შინაგან საქმეთა სამინისტრო ბოლო 24 საათში ვაკეში ქურდობის მხოლოდ ორ ფაქტს ადასტურებს. უწყება შეამობენ რომ გამოძიება დაწყებულია, თუმცა დაზარალებულებს არ აქვთ იმედი რომ გომელაურის უწყება არასრულწლოვნების იდენტიფიცირებას მოახდეს, რადგან მათი თქმით მოზარდებს ხელსაფარებენ.